მოგესალმებ დადგა 4-შაბათი საღამოსვლის ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია მინდა უცებ მოვიკითხო პატიმრები მინდა განსაკუთრებით მოვიკითხო უცხოჩი ყოფი ქართველი და ეს ადამიანები ვინც განსაცეში ხართ და ვინც მართლა ძალიან ბევრი ხალხი ყოფილი ხართ ვინც გვიყურებთ და დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას მართლა იმდენად დიდ იმედს სახავთ ჩემში რომ რაღაცა ის გადაცემა სუ იქნება იმიტომ რომ ხართ თქვენ და დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის აი მართლა თან რჩეული ხალხი ხარ და ისე მუხარია გულს და სულს რომ ხან და ხან რაღაცა გადავრჩები ხოლმე მე რა მომ ფალბად ღმერთო იმიტომ გადავრჩი რომ აი ამ ხალხს ეს ჭირდებოდა თქო და მადლობა ამისათვის რომ აი ჩემში იმედს და სიხარულს და რაღაცა ხვალინდელი დღის რაღაცა იმას პოზიტიურ განწყობას სახავთ მადლობა დიდი და რასაც მე რაღაცაზე ვაკეთებ ხართ თქვენ და ის ადამიანები ვინც აქ მოგზანდებიან და ეხა ჩვენთან არის ადამიანი რომელიც აი ეს გადაცემა თავიდან რომ დაიწყო რაღაცა ძალიან მეხმარებოდა ხოლმე სულ ჩემს გვერდით იყო რაღაცა და ეს ადამიანი რო არ ყოფილიყო ხო აი ძალიან დიდი სტიმულია მე უბრალო არი ამასთან ბრალიანი ვერ იქნები გაგხსნის მე თან რაღაცა ერთ ისე იმაშება მამაო ჯერ არ მინდა რომ ეჩენებინა მაგრამ мама გიორგი თეოდორაშვილი რომელიც აი მართლა აი ოჯახის წევრი გეგონება ისეთი ადამიანი არის რომ აი ყველა ვინც იცნობს ყველას გონია რომ ყველას ძალიან მას უყვარს ის და დიდი მადლობა мамо ამისათვის რომ აი ესეთი ხარ მართლა გეუნებით გულით რომ ვიღაცებს ხანახან мамо რაღაცა როლებში რო ვართ ხოლმე როგორ ხუმრობთ ხოლმე რაღაც ვიღაცას გონია რომ სერიოზულად რაღაცა ამ კამათობთ რაღაც მე რა კამათიც რო იყოს мамо ну ის არის რა ქვია ხო ხშიად ხდება ხოლმე რომ ჩემნაირად ფიქროს мамоც მაგრამ აქ სპეციალურად მეწინააღმდეგება ხოლმე მე გადაცემა რომ მორჩა მეუნება ხოლმე გამიტარა რომ მე მართალი ვარ მაი რაღაც ხდება მადლობა დიდი მამა ხუმრობ მოგესალმები მადლობა მადლობა მოწვევისთვის მადლობა ღმერთს რომ შენ არსებობ მადლობა თქვენ არსებობს მინდა მოვიკითხო შავდებულები და პატიმრები სნეულებაში და განსაცდელში მყოფი ადამიანების ხოთაშორის შენ მას სწავლეს მოკითხვა და ჩვენი უძვირფასესი ემიგრანტები განსაკუთრებით სანუგეშო ერთობის წევრები ჩვენ უკვე ვიცნობთ მათ შენ კარგად იცნობ უკვე რომლებიც ძალიან დიდი გულისყურით გისმენენ გიორგი და მთხოვეს რომ აღარ გეჩხუბო და მართლა მომხო წარმოიდგინე საიდან ჩამდამჭირდა თხოვნა რომ ხო და შეგახსენებ რომ მარხვა დაიწყო და ჩხუბი არ შეიძლება მარხვაში დიდი აი მათ კი ავთხილებით 112-ში დარეკეთოთ რა. ხო რა, თავი დავიზღე რომ მინდა რომ 7-დან შეაიაროს დღევანდელმა ეთერმა, რა თქმა უნდა, ხუმრობი ზუსტად. აი ამაზე მინდა გიორგი გავამახვილო რა დღობა რომ ადამიანებმა მინდა დაინახონ არა ჩვენი ოფიციალური დაყენებული სახე, არამედ ჩვენი მეგობრული ურთიერთობა, რომ ხან იუმორიც საჭიროა. რა თქმა უნდა. იუმორიც საჭიროა გადაცემაში. არ ვიყოთ მოჭიმულები ზამბარასავით და რაღაც არ ვიყოთ ჩასაფრებული. აი ეს რატო თქვის, რომ როგორ თქვი, რაღაც უდელსაც მოძდის ერთი შეცდომა, ხო? და შენი ეთერიდან მინდა მიულოცო ყველა მართმადებელ ქრისტიან საშობაო მარხვის დაწყება. მარხვა სინანულისა, შობა სიხარულისა ყოფილიყოს. დიახ. დიდი მადლობა და мама, აი თუ შეიძლება ჩვენი ხასიათები და საქციელები ხა, ნუ მარხვა ყოლამიც რაღაცას რაღაც საჭუნთი მიცი ზონა. და თქვენს უყოვით რაღაცას ხვანაერად გვარიგებთ ხოლმე ეს რაღაცას გვეუნებთ, რაც არის ჩვენს ახალი ხოლმე და აი რაღაცას აქციელები ის, რაც შეიძლება რომ ეს მარხვა მაგალითად გამოგვიკეთოს და უფრო გავიცნოთ რა თუ შეიძლება, იმიტომ რომ ზოგი 20 წელია მარხულობს და საერთოდ მარხვა რა არის დღესაც არის ის შეიძლება მე მაგალითად. ყოველთვის ჩემთვის არის ამოუხსნელი გადაცემის ასე თქვათ თემა. და ყოველთვის ძალიან საინტერესო თემა სასახელებ, რატო ჩემ ზვირფას მაყურებელს მინდა შევახსენო, იმიტომ რომ შენ თვითონ რასაც შეკითხვასაც სვავ, შენ თვითონ გაინტერესებს. გაინტერესებს. ასეა, ხო, აი ზოგი არის რომ რაღაცა უნდა რომ ისეთი რაღაც თქვას, რომ თვითონ თავი გამოიჩინოს, როგორი საინტერესო და ამ საინტერესო კი არ არის ძალიან ბანალურია. და შენ თვითონ ეხლა სანამ გადაცემა დაიწყება, რომ ფიქრობ ეს პირდაპირ გადადის მაყურებელზე და აი შენ კითხულობ მაყურებლის ინტერესს. და ზუსტად არ ტყავს ხრიანში და იმიტომ მიდის მეორე გადაცემა სწორი მიმართულებით გიორგი და მადლობა მინდა ამ შეკითხვისთვის მოგახსენო და ყველა იმ ადამიანს შევახსენებ ვინც დღეიდან დაიწყო მარხვა იცით ძალიან ბევრი ადამიან მოგეკვირა საიყო კურთხევარ ზის ნაწარმზე. ხო და იცით ხალხო აი ზის ნაწარმი არაფერ შუაში არ არის, ჭამას მას მარხვასთან არაფერი კავშირი არ აქვს. ზოგადად კი, მაგრამ თავარი აი ყველა მინდა რომ დაიმახსოვროთ რომ ცოდვა
იმ ენებზე, რომელ ენეზეც დაიწერა ბიბლია, ძველი ებრაული და ძველი ბერძნული, ნიშნავს სიტყვა სიტყვის მიზნიდან გადახვევას, გზიდან აცდენას. რომ შენ მიდიხარ სასუფეულისკენ, გზა არის, ჭეშმარიტება არის იესო ქრისტე და გადაუხვიე მარცხნივ ან მარჯვნივ. და მარხვის მიზანი არის, რომ დაბრუნდე ამ გზაზე ისევ და გააგრძელო სიარული უფლისკენ. Da shen ekhla kurtkhvas miigebs is nazarmze lobio shecham kartopil shecham tu ras gaaketeb es uke meore da mesame kharis khovania tseria pidapir ar mimarkhulia ar milotsia daumdabldi da matskhovna me upalma psalmunebshi tseria amas ioannes sineli ambobs gorgori mkatsri da asketi mogvaze gakhlavt ვაი, კარგად აიმახსოვრეთ ჩემო ძვირფასო, მთელი ყურადღება გადატანილი ნუ იქნება გასტრონომიულ საკითხებზე რა. აი 25-მდე გვეჭმება თევზი თუ აი შემწვარი თუ მოხრაშული და ასე შემდეგ რა. დავსვათ შეკითხვა, რომ მე რო გზაზე დავბრუნდე და გზა აღარ გამიმრუდდეს, რა წავიკითხო, რა ვილოცო და ხშირად ვეზიარო თუ არა, ხო? აი ეს საკითხები უნდა გვაინტერესებდეს გიორგი, რომ ეხლა მარხვა დაიწყო არა, უკვე დაწყებული არ არის, რომ გვეკითხებია, როდის თავდება კი არა, კაც პირიქით უნდა გიხაროდეს, რომ რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს, რომ ჩვენ ხო გამრუდებული ცხოვრებით ვცხოვრობთ. არავის არ ეწყინოს. ეხლა ვიცი თქვის, რომ მე არაფერი მეშლებად და როგორ გეკადრებად რა გამრუდებული, მე დიდი ხანია ეკლესიური ვარ და მე დიდი ხანია მოძღვარი ვარ და არა ჩემო კარგიო, ჩვენ ყოველ წუთში და ყოველ წამში ვცოდავთ და ძალიან ბევრი რამე გვეშლება. იცი, გარეგნულად შეიძლება გონია, რომ სწორედ მივაბიჯებთ, მაგრამ გონებით, გულით, აზროვნებით ძალიან ხშირად ბორძიკობთ, გიორგი, და ძალიან ხშირად აი ბარბაცებთ, რასაც ქვია ქრისტეს გზაზე. აი უყურეთ, ძალიან ხშირად გაიგებ გიორგი, რომ თავარი არის მორჩილება, ასე იციან, ხო, განსაკუთრებით მონასტერში. ზოგი ამბობს, თავარი არის სიყვარული, თავარი არის სახარების კითხვა, თავარი არის აღსარება და ზიარება, არა, თავარი არის ქრისტესთან ურთიერთობა. თავარი არის ქრისტე, ქრისტეზე ვასწორებთ ჩვენ ყველაფერს, ხალხო რა, და თუ ქრისტესთან ახლოს ხარ და ქრისტე არის შენში, სინანულიც გაქვს, მორჩილებაც გაქვს. აღარ გიჭირს მე იმის თქმა, აი მე რა ვჭამოდა, რა არ ვჭამოდა. ისა ანტიქრისტე დაიბადა უკვე და აი მართლა იქნება დაბეჭდა და რა გვეშველება და ქრისტე თუ შენთან არის და შენ გაუღე მასკარები და ის შემოვიდა შენში. აღარც ანტისი გეშინია. აღარც ჩიპების გეშინია. არავისი და არაფრის აღარ გეშინია. უკვე თავისთავად შემოდის მორჩილება. შენ რომ გულში იგზნობ, რომ შენი გული დაკავებულია ღმერთით, მორჩილება კი არა თავდაბლობით და ესეთი სიყვარულით, ყველა გიყვარს. არავის აღარ ეკამათები, ყველაში ხედავ ადამიანს, ყველაში ხედავ ქრისტეს. და გინდა რომ აი უყურეთ ძალიან ბევრი ადამიანს, გიორგი, 6-ე და ჯოჯოხეთი წარმოუდგენია ძალიან დამახინჯებულად. აი მაგალითად, 6-ე გონია ვიღაცას, რომ კუპრი იხარშება, ეშმაკები ჩანგლები დარბიან, კუც ესე აქნევენ, ჩაგაგდებენ შიგ და ქვაბს დაახურებენ და იხარშები შენ. ჯოჯოხეთი და 6-ე აქ იწყება, გიორგი. ჯოჯოხეთი არის, რომ შენ აღარ შეგიძლია სიყვარული, დოსტოევსკი ამბობს, შენ სიხარული დაკარგე, ნეტარებას ღმერთთან ურთიერთობისას აღარ განიცდი. არ გინახია გიორგი ადამიანები, რომ არაფერი არ უხარია, თითქოს ხელფასიც აქვს, მეუღლეს ჰყავს, შვილებიც ჰყავს, მანქანას კარგი სამსახური, მაგრამ სულ მოჭყანული სახე აქვს რა, სულ უკმაყოფილი ვარ რაღაცა, ესე იგი ახალი ჯოჯოხეთი ხდება ადამიანი, და მე ეს ადამიანი ცდილობს რომ მოერვები მოგიშალოს რა, რაღაცა სულ ცუდი თქვას და ის უკვე ჯოჯოხეთშია. ჯოჯოხეთი საგზური აქავე აიღო მან საგზური. რა არის 6-ე? 6-ე არის ღმერთთან ურთიერთობის ნეტარება და სიხარული. ეკლე ეს თუ აქ არ დაიწყე გიორგი, მარხვით, ლოცვით, აღსარებით და ზიარებით, შენ გონია რომ გარდაიცვლები, მერე გაირკვევა სად იქნები, არა? აქავე ხდება ამის განალიზება და აი ხა ისე ბევრმა უკვე მომწერა, мама, ვიცით რა არის, მარხვას მე ვერ შევინახა, ვიცით მარხვა რატო უნდა შევინახო? აი ღმერთს ახლა უნდა რომ მე ჰაჭმელი არავჭამო და ამფერის კაბა ჩავიცვა, იმფერის კაბა ჩავიცვა და დავგლახა კავდე, ღმერთი ხო გულში? არა, გასაგებია, ღმერთი გულშია, მაგრამ
გულში რო ღმერთი შემოვიდეს, ღმერთის გზაზე უნდა იარო, ხო? მარხვა თვითონ ღმერთმა დაადგინა და თვითონ იმარხულა. ქრისტეს რო არ ემარხულა. ვიტყოდით რომ მე ქრისტეს მიმდევარი ვარ და ის არ მარხულოდა და მე რატო უნდა ვიმარხულო რა და თუ კი ღმერთმა ინება რომ ემარხულა მის ადამიანურ ბუნებას და შენ ახლა ვიღაც ჯვარს ატარებ, კნილს ატარებ, ძალიან კარგი ადამიანი გონია შენი თავი და არაფერი გეშლება, ყოველას განეკითხავ და იცი ხიცი რა არის, 21 საუკუნეა, რაღა დროს მონასტერში ხო არა ვარ რომ მარხვა შევინახო რა. ეგ ახლა გასულ. ეგ ისე მაგარი. ბერები მოიცარა, ბერები აღარ ინახო. ხო რა და იცი რა არის, პირდაპირ მოგმართავ, თუ ცოდვები არა გაქვთ, არ შეინახოთ მარხვა რა. ვინც თავის თავში ცოდვას არ განიცდის და ფიქრობს რომ ჯანმრთელია სულიერად და ფიზიკურად მარხვა არ უნდა შეინახოს ხო? იესო ქრისტე გარკვევით ამბობს რომ მოვედის ნეულებისთვის არა. თუ ადამიანი ფიქრობს რომ ჯანმრთელია გიორგი, ხო იცი ყველაზე ნეული ის არის არა? ხო და ამიტომ რა თქმა უნდა მან მარხვა არ უნდა შეინახოს რა და თუ ფიქრობ რომ გადახვეული გაქვს უკვე დიდი ხანია მარცხნივ და უკვე ტყეღრეში დაეხეტები და საცამ გელი შეგჭამს ხო ეგ უკვე გელოდება რა აი ძალიან კარგია სიბძნე ბალავარისაში რო არის გამძვინვარებული სპილო რო გამოეკიდება ადამიანს და ხეზე რო ავარდება და დაიწყეთ ხეზე დაინახავს თაფლს და დაიწყებს თაფლის ჭამას დაბლა ხედავს მე რომ ესეთი რაღაც ხდება რა თეთრი და შავი თაგვი უთხრიან ძირს ამ ხეს და იქით ხრამია და ურჩხული ელოდება, როდის წაიქცევა ეს ხე, ეს კაცი რო ჩავარდეს პირდაპირ ხახაში. ეს თეთრი და თავი თაგვი არის დრო, დღე და ღამე, რომელიც შენ გართმევს სიცოცხლეს, მაგრამ შენ ისე ხარ გართული თაფლის ჭამაში, რომ დაგავისტრაო დაბლა გველეშაპი გელოდება, დაგავიწყდა რომ შავი თაგვი უკვე ხრავს შენ სიცოცხლეს და შენ გეგმავ რაღაცებს და ცხოვრება როგორი არის ლოზუნგები როგორ არის გიორგი ცხოვრება მშვენიერია რა თქმა უნდა მშვენიერია თუ უფალთან ურთიერთობაში ხარ თუ შენი სული ნეტარებას განიცდის ღმერთთან ურთიერთობით ცხოვრება არის მშვენიერი იმიტომ აზრი აქვს ცხოვრებას მაგრამ რომ არ არის მშვენიერი კაცო და რომ ხარ დაბოღმილი და აი ვინ იტყვევს მამაო თავს აი ამ შემთხვევაში დიახ აი ნახეთ შეხედეთ მამაო ვიღაც ისაც მშვენიერი არის გონია მაგრამ სულ აი თქვენ რასაც ამ ცუთხასიაძე ან ეს ისე ან აი თუნდაც ეს მარხვა რო სიტყვაზე დავიცვათ ამ დაცვით რა მოეცემა ადამიანს თუ შეიძლება რომ გითხრა აი რა ვიღაცა ვინც არიცავს რომ უთხრა რომ აი ამ მარხვით შვილო აი ეს მოგივიდა ძალიან მაგარია შენც აი რა სასიკეთო რაღაცა შეიცავს ეს უბრალოდ დაცვაში რას გულისხმობ, მამო, ელემენტარული ხა. საკვებზე კი არა, მაგრამ ღიმილი ისწავლია სიკეთე აკეთე და ასე შემდეგ. ანუ აი რა შედის მარხვის დაცვაში? საკვების გარდა თუ შეიძლება. მადლობა ამ კითხვისთვის. ვეცდები რომ სახარებისენით ვისაუბრო, როგორც ყოველთვის და ჩემი გამოცდილება ბჭყალებში ძალიან არავის არ აინტერესებს. ყველაზე ნათელი მაგალითი არის გიორგი, როცა მთვარეული ჭაბუკის мама мама უყურეს ოქს როგორია დედის ლოცვა აძლიერი მარტო мама მიდის მასხოვართან და ეუბნება რომ ჩემი შვილი არის ცუდათო ბავშვობიდანვე თვარეული ეს მოგონილი დაავადება იმიტომ რომ ეშმაკის ნიღაბია ეს რომ ვითომ თვარის გარკვეულ ფაზებში იტანჯება ეს ადამიანი რომ თავისი სახე ეშმაკმა დამალოს და დააბრალონ თვარეს მზეს პლანეტებს და გარკვეულ ვარსკვლავ რიცხველობაში რომ გადავიდნენ ამიტომ ეშმაკი ტანჯავს მოგეთ ბავშვობიდან იტანჯებაო ჩემი შვილიო და დავარდებაო დუჟი მოძისო პირდან და შენ მოციქულებსო ვევედრეო და ვერ განკურნესო რა შერისხავსო ქრისტე არაცმინდა სულს გამოვა იქიდან და მოუბრუნდება და ეტყვის რომ როდემდე უნდა ვიყო თქვენთანო ეს მოდგმა ეშმაკზე წერია განიდევნება მარხვით და ლოცვით ეს ერთ-ერთი საშუალება ერთადერთი კი არა ერთ-ერთი კი არა რო თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სული განიწმინდოს და ჩვენგან განვიდეს ყოველგვარი მზაკვარი, ზაკული და საეშმაკო მოქმედება, მარტო პიჯვრისტერით არ გავა, მარტო აღსარები და ზიარებით არ გავა, ლოცვითა და მარხვით. ოღონდ კიდევ ვიმეორებ, კარტოფილს რომ მიიღე, მიშეჭამ ხორცის მაგირად, მაგეთ მასეთი მარხვით კი არა. ყველაზე ძალიან რო მიჯაჭული ხარ. და არ შემიძლია мамаო ძალიან მიყვარხარ აი მიყვარს პატრიარქი მიყვარს ქრისტე მაგრამ ამ მარხვას ვერ ვინახავ ანუ ეს რას ნიშნავს აღიარებ შენ უძლურებას და პირდაპირ ამ უფრო პირუტყვი ხარ რა ფაქტურად რა როცა ადამიანი ამბობს რომ მარხვას ვერ შევინახავ არ შემიძლია მონახარ ვისი და რისი ხო მუცლის ეშმაკის და არაც მინდა
აზრების და ფიქრები. მე ვთქვი და როგორც კი შენ უარყოფ შენ თავს და იწખებ მარხვას უკვე შენ უარს იძახი რაღაც გარკვეულ სიამოვნებებზე, მაგრამ ეს კი არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ შენ თავზე მაღლა დგები, უარყავ თავი თვისი, აღიღე ჯვარი და შემომიდექი მე. და უკვე იწખებ ზრბოლას, როგორც რუსთაველი ამბობს, ვინცა მეფეს თავის წირა, მეფეში იესო ქრისტე ვიგულისხმოთ, მათი სული ზეცას ზრბიან, ოღონ ეს ზრბოლა აქ უნდა დაიწყო და შენ თუ აქ მარხვა გეზარება, გიორგი და ლოცვა გეზარება, შენზე არ ამახლაპარაკი, ზოგადად ვიძახი. მერე რო იცი, მერე რო დაიწყო როგორც გუნურმა ქალწულებმა, ხო? თუ შეიძლება გაგვიშიო და ზეც ვიყიდითო და დაგვიანებულიო, ხო? ეხლა ზეთის ღიგო რა. აი ზეთი არის მადლი, ხო? და ლოცვით და მარხვით მადლი უნდა მოიმუშაკო გიორგი, რომ შენ დაინახო შენ თავში ბევრი ცოდვა, შენ თავში კი არა. მე რო აქედან წავიდე წინა გადაცემაში რო ვიგამათებ, მე დავიწყე ფიქრი იმის, რომ ეს კაცი მე რატო გამოვიწვიე? ა როდის გამოვიწვიე, რომ ვიკამათეთ. ეხლა ეხლა უყურე გიორგი, ეხლა მე უნდა ვიფიქრო, რომ კიდემ მსგავსირო არ დამემართო, შენ კი არ დაგემართოს. თუ მე ვიფიქრებ, რომ გიორგის ისევ არ დაემართოს, უკვე მე არასწორი გზით მივდივარ. ქრისტიანი თუ ხარ, შენ თავში უნდა ეძებო ის პოლემიკა, რატო დაიწყო? გიორგი რატო დაიწყო კი არა, შენგან გამომდინარე რატო წამოვიდე ეს ყველაფერი? ხოდა ასე არის მარხვაშიც, უყურე გიორგი, მარხვაში შენ ფიქრობ, რომ ეს ჩემი ცოლი რით ვერ გამოსწორდა, ეს ჩემი ის ვიღაც, კი არა, მე რით ვერ გამოსწორდი? მე რას ვაშავებ ამის გამო, ისინი ესეთები არიან. მარხვაში გვეძლება დრო დაფიქრდე შენ სოდებზე და არასკვის სოდებზე. დაფიქრდე, როდის შემოდის ეს აზრები, რომელიც გადაიქცევა უნებებად და უნება გადაიქცევა სოდვად, როდის ხდება ეს, კაცო? როდის? აი ბევრს რო ჭამ, სვავ მაშინ, როცა უყურებ ეროტიულ გადაცემებს, როცა სხვის მეუღლეზე თვალი გიდგას, როცა იპარავ და ვერ ხვდები ამ ყველაფერს და აი ამ მარხვაში გიორგი გეძლება დრო, რომ მოდი რა ცოტა ხანი გამორთე, გამორთე რა ცოტა ხანი ტელევიზორი, მოდი ცოტა ხანი ინტერნეტის მარხვა დააწესე რა, რაღაცა აი მოდი 6 საათის მერე, დილის 6 საათამდე გამოდი, აბა თუ შეგიძლია ინტერნეტი არ შეგიძლია, მაგრამ კარტოფილის ჭამა შეგიძლია, თქვა, ლობიოს ჭამა შეგიძლია. ეს ვის რა სიჭირდება ხალხო? საჭმელი და სასმელი არც მიგვაახლოებს ღმერთს და არც დაგვაშორებს. პავლე მოციქული ამბობს, მაგრამ არც ის არ გეგონოთ ეხლა, რომ ამას არაფერ მნიშვნელობა აქვს. უყურეთ იაკობის ძმა ესავი, უყურეთ პირმშუა, პირველი შვილია, ისეთი მშიერი მოვიდა და იაკობი შესთავაზებს ოსპი, ხო, ოსპი წარმოვიდგენ ახლა რაში და მე მაინც და მაინც არ მეყვარს ძალით რომ მაჭამო. რა თავში ვიხლიო ჩემ პირმშობას, მაჭამეო და შენ იყოსო. ასე ამბობს ბევრი ქრისტიანი დღეს. მარხო არა ის კი ახლა ისე მშია ახლა, რომ რა თავში ვიხლი მარხვას, კაცო, მაჭამეთ რა. მე რო დანაკლდება სინდისი ეუნება ახლა. აი ეს იყო ახლა, აი ამის გამო არა მარხულობ. მოდის მე ხო შო საახალწლო გემრიელი ნუგბარი საჭმელები რაღაცეები და ამას რო დანაყრდებიან და მე შობა მოდის და მე რამდენი ფიქრობ სიცი რომ აუ აი ზრეტავდნენ ცოტა ნეტა ცოტა ხანი თავი შემეკავებინა რა და პატრიარქი ამდე დათმობაზე მიდის გიორგი ხო კარგი ხო პირველში ჭამეთ 31-ში ოღონდ ღმერთი გიყვარდეთ ოღონდ იესო ქრისტე გიყვარდეთ და აი ჭამე რა ეს თევზი რა 31-დან დაიწყე და მე რეკავე ხოლმე გვირეკავე რომ ისა 2-მდე ჭამოთ თუ 3-მდე იმას კი არ ამბობ რომ აი მე გზაზე დავდექი ისევ და გამოვედი უღრანი ტყიდან და აუ რა კარგი ყოფილა მარხვა ნეტა კიდე გაგზელდეს რა როგორ უნდა გავიგოთ სულად მარხულობ თუ არა ერთი სული კი არა როგორ აუ როდის მთავრდება კი არა არ გინდა რომ არ გინდა რომ დამთავრდეს აი ესე გიორგი სულიერება რა არის რომ წირვაზე რო ხარ და ფეხი იმას კი არა როდის დამთავრ აუ მამაო რამდენს გადაგებს დავიღალე რა საძე რო იყურები არა ხარ შენ წირვაზე აი ხა თუ შეიძლება მამა აი ამ ყველაფერს მამა როგორ ბევრი არის რომ აი ბევრი ადამიანი მართლა აი ყველაზე მაგარი რაც შეიძლება ვთქვა, რომ ამა უნიკალური ხალხი იყო, ძალიან მაგარი, ყველაფრის ამტანი, გამგები, გამძლე, მორწმუნეები, არამორწმუნეებიც, მაგრამ ძალიან მაგარი ხალხი. წინა გადაცემაში მე ვაქებდი ქართულებს და შენ დამიწყედ, ეხლა შენ იგივე. არა, თქვენ აქებით ამერიკელებს, მაგრამ მე სხვაზე უკეთესე ვიყავთ მეთქი და მაგაზე დამსხე მე. არა, როგორ არა, როგორ. თქვენ გადაახდით. თქვენ ხა წეღა რაც ილაპარაკეთ, ის სხვაზე უკეთესობა არ იმჩნევა იქ, მაგრამ წეღა რაც ისაუბრეთ, თუ ეგ ხალხი ნახეთ, ახმები ხა წინა გადაცემაში. ხომ არა, აი მაგას თუ აი მაგ ხალხს თუ გულისხმობთ, ხო და გიჭირე. მართალი
ყოვილა. ხო და ეს ხახი მამაო, ხო, აი რაღაცაა, კი, აი ისე როგორ გიხდება და ატომა ჭუები ხომ ვერ გავიგე. არა მამაო, რატო აი სუ ნახე, რაღაცაა აი მერე დღეს ხო ის მომო, ყველაზე თვილი ვარ მართლა თან მარხვა რო დაიწყო ამით მაინც რაღაცნაირად დავამტკი ცოტა ვაგზნობინო ხალხს. ორი გიორგი ზერთი ზოგიერთ მა ცოტა ზედ მეტად ქრისტიანმა შეიძლება თქვას მარხვა დაიწყო და რა აცინებთ. აი ქრისტე ამბობს როცა მარხულობ ნუ ეჩვენებიო ხალხსო რა მარხველათო ზეთი იცხევ ანუ კეთილი სუნელობაც შეიძლება ჯობია რომ ანა მარხველი შიგნით შეგიძლია რომ იყო მარხვაც და გარეგნულად გაიღიმე კორექტულად შეგიძლია ხუმრობაც რაღაც და ესე თავპირზე ნახშირი არ უნდა წაისვა ხო და ზეთი არ უნდა ჩამოგდიოდეს ხო ადამიანი შეიძლება ესეთი თბილა და სიყვარულით აუხსნა რა არის მარხვა რა მეჭმება რა აუ ეს არ ჭამო არ ესო ჭამო ჯოჯოხეთში მოხდები როგორ ასლაპარაკო არც ისე ლიბერალურად რომ აა ეს არის ზომიერად ეს ინდივიდუალურია გიორგი და არავის არ უნდა მოუყვე შენ მოძღვარმა რა კურთხევა მოქცა რისკის მოქცა კურთხევა და ასე შემდეგ რა და აი ძალიან კარგი ისა გაგხვამე რა რომ მე თითქმის ხვდები რომ რაღაც ესე არ იყო ესეა და დაлагდება ყველაფერი. აი მარხვა რო დაიწყო კითხობა უკვე რო. სწორად მისვავ კითხვებს გიორგი. მადლობა ძალიან დიდი ესეთი შეკებისათვის და ეხლა ვფიქრობ თუ რაც მართალია 10 წელია ჩემთან დიხარ ესეთი ენა მაქვს მე რო თუ არ არის კახაბერი მე ვერ ვიტყვი კახაბერად რა იმიტომ რომ უკვე ჩვენი გადაცემა გიორგი დაკარგავს მაყურებელს რა იტყვი რომ ეს ორი ადამიანი ერთმანეთს აქებს ერთმანეთს აი მაშინ აღარ არის საინტერესო გადაცემა გიორგი რა წმინდა მამებს შორის იყო ხოლმე პოლემიკა მოციქულებს შორის იყო გარკვეული შეთან და კი, ჩეშმარდება, კი არის ბატონო, ჩეშმა დაბადებულია. ხასიათია, მამო, ადამიანის და საინტერესოა, შეიძლება იგივე კითხვა აწუხებს მაყურებელს, მსმენელს და შენ ვიცი რომ ზუსტად კითხულობ და ვერ შევდგე რომ აი გარასელიამ რომ კითხა, აი მეც მაგას ვფიქრობდი. და რა კარგია რომ ახსენით, ხო? აი ეს არის გადაცემა. ისე მამო, აი იმაში არ ჩამომორჩოთ, მაგრამ სუღმერს ვეხუწები ხოლმე, რომ მეთქი ხალხის სიტყვა მომატანინე რომ აი ქინა გადავწვი და სხვათა შორის აი ადამიანებს სუ მაგას მეუნებიან ხოლმე. აი მალა ხიბლი და იმთან რაღაცორ ჩემი ხიბლია 400 წლის ვარ და თან კიდე ხიბში უკვე ანუ ესეთი რაღაცები ანუ ხიბლის შემდეგ მდგომარეობაში ხა? ხო, რა უკვე სხვაგან ვარ, მაგრამ ნახეთ მამა რას ვამბობ. ნახეთ, აი ხან აი ღმერთს რო ეხვეწები, არ არსებობს რო ის არ გააკეთოს ასაც ეხვეწები რა და სულ ყოველთვის ხოლმე ან სანამშემო რაღაცა წმინდა ნიკოლოზი როგორ შეიძლება მაშინ ვერ გააკეთოს გიორგი, მაგრამ მოგვიანებით გააკეთოს. აი გადაცემაში რაღაცა აზრები მომდის ხოლმე, რაც თქვენ მსმენელის იმას კითხვებს, ემთხვევა და თქვენ მათ ჩემი კითხვი და გამომდინარე რომ ემთხვევა არ არის, ეს არის აშკარად ღვთის დაშვება გიორგი. აი ღმერთს ხო ხოლმე რო შენით მეთქი და მართლა ღმერთი ისე აწყობს ხოლმე რაღაცაა თორე მე აქედან უცბად მოვდივა ხოლმე ისეთ ხან დაბნეული ვარ ხან რაღაცა იქიდან მოვდივარ ძლივს მოვდივარ ხან რაღაცა საწობის და აი წინასწარ არ ამი ფიქრი უბრალოდ ვამბობ ხოლმე აპატე დრო არ მინდა რომ გაგვიცდეს მამაო და აი ჩვენი დრო იმას ისე რამალე გაგვიცდეს მე და შენი დრო არა ხო ძალიან მაგრამ მამაო ნახეთ უკვე 15 წუთი აქვს საუბრობთ 20 წუთი თითქმის და თუ შეიძლება მამაო აი რა უნდა გააკეთოს საქციელები მამაო ვინც ზოგიერთი ვერ მარხულობს ზოგიერთს აი თქვენ როგორც ამბობთ ხო რომ ზოგიერთი რაღაცა ნუ არ შეუძლიათ რა და რა ქნან ეხა ზოგიერთი ანუ მე რას გეუნებით აი ზოგი უცხოეთშია ზოგი მაგალითად რაღაცა საპყრობილეში ანას შემდეგ აი რა უნდა გააკეთო რომ იმიტომ რომ წირვას აქვს რო ტრაპეზარი როაცდენს რაღაცა უფალო შემიწყალენ და რაღაცა რამოდენიმეჯერ ამბობენ და იმათ ითვლება ხო ის ესეთი რაღაცა ბევრი რაღაცა ები არის ეპიდემიები და შემთხვევით არ ვახსენე ემიგრანტები და შენგან ვისწავლე ფოტოშოპს გიორგი ამათი მოხსენება უყურე ხო სიამოვნებას მე კვირა დილით ამ ადამიანებს ესეთი სანუკეშო ერთობა დავარქვი ჩაცის მაგვარი და ვარიგებ რომ თვითონ ტაძარი ხარ შენ ღმერთის ყველა დიდი ტაძარი არის ადამიანი გიორგი თუ ტაძარში ვერ წახვედი შენ თავში ადიდე ღმერთი ღმერთმა ხო იცის რომ შენ საშუალება არ აქვს ეხლა ან სარეცელს ხარ მიჯაჭული ან უცხო ქვეყანაში ხარ და ახლო მახლო შენ გულის არ არის მართმადებლური ტაზარი და შენ ოთახშიო ჩაიკეტეო ქრისტე გეუბნება ხო და შედი შენ ესე პირდაპირ ოთახზე კი არ არის საუბარი შენ გულში შედი და ესაუბრე ქრისტეს ოღონდ ესე კი არა როგორც ტაზარი კონდეს ეკარ წახვიდე და როცა ვერ მიდიხარ ტაზარში ან სალოცავში ან სალოცავ სახში შენ შეგიძლია შენ იცოდე რომ შენ ხარ მოძრავი ცოცხალი ღვთის ტაზარი და შენს გულში, შენ სულში ადიდე ღმერთი. რაც შეეხება მარხვას გიორგი, არავინ არ არის თავისუფალი მარხვიდან. ფეხმძიმე მეძუძური ერთი საათი მაინც უნდა იმარხულოს, რომ 4 საათი პარასკევი მაინც უნდა იმარხულოს და თქواس გარკვეულ ვნებაზე და ცოდვაზე უარი. ეს ხო შეუძლია რა.
არარსებობს ადამიანი გიორგი რომ მცირე მარხვა მაინც არ შეინახოს. აი თვათ უკი დურესად გაჭირვებული და სნეულებაში რო იყოს ხო იმასაც კი შეუძლია რომ ღმერთს შეწიროს ყოველდღე 15 წუთი. აი როგორ იზომება სიყვარული ხო ვიცი შენ რომ მსხვერპლით და შენ თუ ღმერთი გიყვარს და მოფრო მარხვას ვერ ვინახავ არ გიყვარს ღმერთი. ზუსტად ეს არის მსხვერპლი მარხვარი მსხვერპლი რომ შენ წირავ ღმერთს რაღაცებზე უარს იდახი და ცოტახანი გამორთე რა შენი თავი ამ სოფლიური ხმაურიდან რა ცოტახანი ამ სპორტს და რაღაცებს ცოტა ჩაიხსე ცოტა გამოდი რა აქედან მაგრამ თუ შენ ისევ ისე ერთობი ისევ ისე ცხოვრობ ისევ იმდენ დროს ატარებ სამზარეულოში როგორც ხსნილში ატარებდი და იგივე თანხას ხარჯავ და უფრო მეტი გეხარჯება ესე თქვა დეკორატიულ სოკოებში და ხუთ ლარს არ მისცემ გაჭირვებულს არა ხარ შენ მარხვაზე უკვე გიორგი რა საინტერესოა ძალიან ბევრი ადამიანი საინტერესებს ბოლო ჟამის ნიშნები და ისინი ხო და როგორც კი დაინახავენ რაღაცას ეგრევე ამბობენ ბოლო ჟამია პავლე მოციქული პირველი საუკუნიდან ხადაგებს რომ შეიძლება გაფრთხილიტო ბოლო ჟამიაო იოანე ღვთისმეტყველი ყველა დიდი მოციქული ხო ბოლო ჟამიაო და რითი იქნება მსგავსება გიორგი ბოლო ჟამის და იმ პირველი ჟამის ხო ძალიან გარკვეული წერია რომ ძალიან ბევრი რამე იქნება მსგავსება და რა იქნება მსგავსება როგორც რომის იმპერიაში იყო თელი მსოფლიო გაერთიანებული შეიქმნება რაღაც ერთი სახელმწიფო სადაც ერთ მართლობა იქნება ერთი ჯარი ერთი ვალუტა ერთი პარლამენტი ერთი პრეზიდენტი და ერთი რელიგიური ლიდერი და იქნება ეკუმენიზმი და პანეკუმენიზმი ხო ეს ფაქტია აქეთ მიდის ძალიან ბევრი რომის პაპი უნდათ იყოს ამ ყველაფრის ლიდერი და ეს ლიბერალების ოცნებაა შენ ხო იცი კარგად არა ხო და უყურე გიორგი ქრისტე რომ მოვიდა ვის დაეჯახა პირველ რიგში მეძავებს ქურდებს ყაჩაღებს არა ცრუ რელიგიის წარმომადგენლებს ვინც თვალთმაქცობდნენ გიორგი და ვიტყვი თანამედროვე თამაშობდნენ რელიგიურობას დააკვირდი თანამედროვე ადამიანს პირდაპირ შეიძლება ეწოდოს მოთამაშე რა ყველაფერში პოლიტიკაში რელიგიაში სახიო ყველაფერში თამაში მიდის ყველას არ ეხება მაგრამ შეიძლება მე ჩემ თავზე ვთქვა რომ აუ რა მაგრად იქადაგა რა აუ ცრემლები წამომივიდა და გაიხედაო და ის მამაო მაგრად რო იქადაგა შეიძლება ეკლესია დაკეტოს. აღარ მინდა ხოლმე, მერე ვიღაც არ ეგონა თუ ვიღაცას მეწკებლა და დავარდა. არა, ვიღაცაზე არ ამბობ, ერთი ვიცოდი, მამაო, გეფიცები, აი ისე ხადაგებდა, რომ აი რაღაც ისე მომწონდა. ხო და უცოდ გავიხედე და ეს ის რო იყო რა, დაკეტო ვიცოდი. უცოდ გამომწონდა, ხო, ვინ ვინ. ხო, ბრიტანეთს ეკლესიაზე ადრე დაკეტა კოვიდის ვინმა დაასწოდა, ისე გამიქვიდა. ხო, რაღაც რიტუალები ჩაატარეს, სანთლები დაანთეს გარეთ და რაღაც. არ შეიძლება. არის, ვერ გავიგე. ანუ საქმეში უნდა გამოიცა. ხო, და აი რა მინდა თქვა, რომ ესე იგი მოჩვენებითობა იქნება, თვალთმაქსნობა იქნება, ქართველი არ არის იცოდეთ. აი იმაზე არ ვაპარაკობ, აქ მყოფი არ არის. ვაშისაცემი იქნება, გიორგი, მოჩვენებითი ქრისტიანობა. ვიცი, არეგნული ქრისტიანობა იქნება. თვალში საცემი და ქრისტემ პირდაპირ უთხრა ხო თეთრად შეფეთქილო საფლავებო შიგნიდან ხარხართ და გარეგნულად კარგად გამოიყურებით ხო აი ესე იქნება ზუსტად ბოლო ჟამს ხო არის ადამიანი ჰომო რელიგიოსი ხო ადამიანი რელიგიური ადამიანი ჰომო საპიენი ხო ადამიანი ეთიკური ადამიანი ზნეობრივი 21 საუკუნის ადამიანს პირდაპირ შეიძლება ეწოდოს მოთამაშე თვალთმაქსი ფარისეველი როგორ აბა რატო ამდენი გაჭირვებული მაშინ თუ ამდენი მორწმუნე ცხოვრობს გიორგი საქართველოში რატო ამდენი გაჭირვებული რატო ამდენი შური ბოღმა განკითხვა ამდენი ჩხუბი მაინც და მაინც გიორგობას აი ხო რატო იწებენ ყველა სუფრას პატრიარქის სადღეგრძელოთი და ბოლოს დედიძგინებით ამთავრებენ რეამინაციაში და ასე შემდეგ ხო რატო აბა რას ნიშნავს ხო ვინოში ხო ჩანს ადამიანის ივერაგე არა როგორც კი სამჭიკას დალოს მიხვდები რომ სხვა კაცი გიზის გვერდზე უკვე რა სხვა კაცი რომელიც ესე შემოდა და გეუბნება სამჯერ ვიყავი ათონზე ოთხჯერ იერუსალიმში და არ გეტყობა ზმაო არაფერი არ გეტყობა არაფერი რო დალე თუ კაი კაცი ხარ ძალიან კეთილი უნდა იყოს ტაძარი ავაშენე სამრეკლო ავაშენე ეს გავაკეთე უკაცრავად დადი ხარ ეკლესია სადამცალია ეკლესიაში
ეკლესია სოდულება უნდა იარო შენ, აი ნუ დაძარია აშენე და შენც მინდანი ხარ კაცო უკვე. ხო, ამას რო უწყობენ ხე ესე განმოწოს ხო. ნუ ეს ეგ არის გიორგი ფარისევლობა, ვის აყვედრი ჯერ ეგერთი, ღმერთს აუშენე, მე ხო არ ამიშენე სახლი ხო? შენ დაძარია აშენე ღმერთისთვის, არა ღმერთის სახლი, მამაოსი არ არის და მე მამაოსსა და ქტიტორ შორის ხდება სერიოზული უთანხმოება, რატო? რაღაცა იქ შემოსავალი სამთელის ფული გვისია, ეგ შესაძლოა ყუჩი თანხა რო ჩავარდა ეს ჩემია თუ შენია თუ მოკლედ რა. მე ხლა ნამდვილად არავის არავ გულისხმობდა, ნარი ყალაზე მსგავსი პრობლემა არ არის. მაგრამ კარგად დაუკვირდით ხალხო, მაშინვე როგორც კი ღმერთთან ურთიერთობაზე წინ დააყენებთ რაღაცა ისეთ მოჩვენებით ურთიერთობას და ადამიანები ქებას დაგიწყებენ და ვაიმე როგორი სიმპათიურია, ვაიმე რა კარგი ხმა აქვს, რა კარგად გალობს, რა კარგად გადაგებს, რა სათუნოა ჩვენი მამაო, ნახეთ, ნახეთ, მამაო სასამაღლებელზე ჭაღი დატრიალ და ესე ხო დემასაც გამოდის და ბევრი ეკლესია სექტად გადაიქცა, ამა თუ იმ წინამძღვრის სექტად. იქ ქრისტე აღარ არის გიორგი რა ფაქტიურად, ხო? მამაომ თქვა, მამაომ შეიძლება მოგაგდეს ხო ღმერთი რო ვიცი. ხო, დიდი ხანია მე იქ არავარო, ხო? როგორ არის მოგეგისტანია მოხედვით. ხო, არ ვიცი, ვიღაცა შეიძლება ესნო თავი, შეიძლება არ ეცნო, ხო, მაგრამ ერთმა ადამიანმა, არ ვიცი, სწორად თავყვები თუ არა, გიორგი, გადაიწვა, მოკლედ ერთი მოხუცებულმა გადაიწვა ესეთი ძონზებით შევიდა რა ტაძარში და დაუბანავე და რაღაც და ნუ შეწუხდა ხალხი და მივიდნენ წინამძღვართან და უთხარიო რა ამ კაცმაო რა ან დაიბანოსო ან რაღაც ნორმალურად ჩაიცვასო და ამ ამაომ დაუძახა და იცი რა არისო ისაქენიო რა ბოლო რა ნუ ნორმალურადო ჩაიციო ის კარგიო და წავიდე სადან ისე მოვიდა რა და უთხრა რომ მოძღვარსო ილოცეო რა ჩემთვის როგორ მოიქცეო არ ვიციო რა უფალს უთხრა ამ მათხოვარებით ჩაცმულმა ადამიანმა და რა ვიციო რა გითხრაო უთხრა ქრისტემ რომ მე მაგტაძარში მეც არ ვაყოფილიყო და აბა რა გითხრაო ასეთი რაღაცა ხდებაო და რა ვქნა უფალოო და მაგტაძარში მე არ ვარ ნაყოფილიყო რა გითხრაო აი წარმოგიდგა გადაიქნიშო ზოგი ერთკა ანუ სადაც განეკითხავენ გიორგი რაღაცა გლახა აქვს იმას იქ ქრისტე აღარ არის არ არის ქრისტე არ გეუნდა რომ არ განგეკითხაო ქალს ხო მძავ ქალს ეუნდა ხო და არც მე არ განგეკითხაო რა უშურველი ცხონება რა არის? არავინ არ განეკითხოთო და არც არავინ არ განეკითხოთო. თუ ადამიანი საკუთარ თავს აქებს, იმას ღმერთი აღარ აქებს, გიორგი. და თუ შენ თავს განეკითხავ, ღმერთი აღარ განგეკითხავს. ნახე რა მაგარი ფორმულაა. მე თუ ჩემ თავს ახლა გიორგი გავლანძღავ და ამხილებ, ღმერთი აღარ მამხილებს და აღარ გამოვა. მე თუ ჩემი თავის ქება დიდებას დავისხებ და როგორ უყარوار ხალხს კაცო და რა ამდენი მეგობრები მყავ და 25000 გამომწერი მყავ სოციალურ ქსელში და აუ ხალხი გიждდება ჩემზე რა ჩათვალე რომ ჯოჯოხეთის პასაჟი მოციქული ხარ ფაქტიურად რა პირიქი შენ თავს ყვედრე ლანძღე შენ თავს აი მამაო რისხანებაში ვარ მე რო სიმართლე არავთ გარშემილია შენ თავს უთხარი სიმართლე და შენ შვილებს უთხარი თავხედები რო გაზარდე და სხვებს რო ჭყვაზე არეგებ და შენ სულს უთხარი სიმართლე სხვა ქალებს რო ჭყვაზე არეგებ და შენი სული მოწესრიგებულია შენ რო მამაო ხარ და ფოფოდია რო ეკლესიაში არ დადის ვის არეგებ ჭყვაზე და კარგი მაგრამ კარგად გადამამტრებ რა კარგი რა კაცო ის მრევლი ხო დასვავ შეკითხვას არა რა ანაირად შეიძლება რა მასწავლი შენი შვილი რომ ნარკომანია და მე იქად დაგებ რაღაცა უნდა კონდეს ამის მორალური უფლება რა ხომ აი ესე მამაო აუ ძალიან დიდი ბოდიში აი მაპატიეთ ეხა კაი საკითხს მივადექი და თუ შე ჩემი ტკივილი რაც არის და ყოველთვის რასაც მღდელს ყოველთვის ებჯის ხოლმე აქედან და ამ შემთხვევაში ვიცავ რას და რას ვამბობ ნახეთ მამაო საერთოდ სასულიერო რომ პირს აქვს ყველაზე დიდი განსაცდელი ოჯახი ხიდან ეშმაკი უტევს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში მამო, აი ამით ხო ძალიან ცუდად სარგებლობენ ვიღაც ადამიანები, ვინც არიან ეკლესიის წრები რა. აი მე მაგალითად აი ხშირად არის ხოლმე, რომ აი მაგალითად აი ზუსტად ვიცი, რომ პედაგოგის შვილი, რომელიც ხვისი ბავშვების ძალიან ბევრი აღზრდელია, შვილი ეძება, შეიძლება რაღაცა საოცრება. და არაფერშია შეიძლება არ იყოს. ხო, პირიქი, შეიძლება საერთოდ არ იყოს ვიღაც სამზდელი და გაიზარდოს ძალიან მაგარი შვილი. ამ შემთხვევაში ან ადამი და ევა შვილი იყო კაენის და აბელის, მაგრამ გამოვიდა ეს. ხო, აი თუ შეიძლება ამ შემთხვევაში მომა, აი ძამთან დავიცა, ვიცი და აი ძალიან ჩემთვის ახლა მგვდლის ოჯახზე და ამაზე დიდი არაფერი არ არის. ჩათვალე ყველა მგვდლის ოჯახი არის, ჩემი ოჯახი პირადად, აი მართლა ისე დავიცავ კბილებით. ნახე, აქ იმიტომ განვიხილავთ, რომ უბრალოდ ხალხმა იცოდეს, რომ როგერ ერთი ცუდად იყურება ამ ხრივ რა და არ შეიძლება ამაზე ყურება
ხდება და თუ შეიძლება მამაო აი რატო ხდება ხოლმე რომ აუხსნათ ადამიანებს იმიტომ რომ კი ერთი არის ეს რომ რაღაც აი წარმოიდგინეთ მამაო ხა 1000 კაც არიგებ 2 3000 კაცი ყავს მრევლი ფიზიკურად შეიძლება ისე მიხვიდეს სახში და წამოხვით რომ შვილი ნანახი შეიძლება რამოდენიმე დღე ხანდახან არ ყავდა ხოლმე მე ვიცი ხო და ყველა მიცი და თვითონ ხო იციან გძლებმა რომ ხანდახან თავის ოჯახს ვერ აქცევენ ყურადღებას და ზუსტად ვიცი ეს აი ამ შემთხვევაში მამა ხდება ხოლმე რაღაცა ბოროტი სარგებლობს ამით. ნუ კაი იქნება ხა იდეალური იქნება თუ მგდელი იქნება იმის შვილიც მე რე იმის შვილიც მგდელია ძალიან შეათი მოვლენა. აი რასთან გვაქვს მამაო საქმე და უნდა უყუროს თუ არა ამას სხვა. გიორგი შენ იცი და მაყურებელმა რომ ძალიან მაგარ მგდლებს მამა ხშირად ხდება ხოლმე რომ არ ხართ ისეთი სათანადო ეკლესიურში მე არ მაქვს რაღაცა ფანატ მგდლებს. აი მე აი მაგარ მართლა კაი. ყველა მიცით რომ მე პენიტენციარულ სისტემას კურირებ ხო? დიდი ხანია უკვე ახლა მოადგილე ვარ მამა მიქაელი ბზანდება ხემზღვანელი. უყურე გიორგი ამასთანაც ერთი ძალიან ცნობილი მოზღვარი მირეკავს და მე უნდა რომ მამა გიორგიო შენ წარმოვიდგენდიო რომ მე ამ საკითხზე ვ შენ დაგირეკავდიო რომ ჩემი შვილიო დააკავესო ხო ხო და აი როცა ამბობ რომ შენ ამას წარმოვიდგენდი უკვე შეცდომა აი ზუსტად უნდა წარმოიდგინო რომ როგორც ფხიზლობ მრევლზე ასე უნდა იფხიზლო შენ შვილებზეც რა რომ ხუთჯერ შენ ხო აი მაგას ვიძახი რომ ჩვენ ხშირად აი ჩემი მეუღლეს და ბევრი აი სულ გადაყოლილი ხარ და ჩვენს მოგხედე რა აი ეგ გვეშლება გიორგი სასულიერო პირებს რომ სულ გარეთ ვარ და ესეც ხო ცოდოა კაცო გასაგებია რომ მრევლზე ხარ გადაგებული მაგრამ შენ მაშვილებმა რა დააშავეს და მოხვალ სახში დაღლილი და შვილი და აუ დაამანებეთ რა თავიო დაღლილი მოვედი შეინახე ენერგია მე ახლა ბოლო დროს ცოტა უკვე ისო ვიცი გასვლები დაიწყეთ ვიცი ხედავ ხოლმე თქვენი მეუღლის იმაზეც ვაკვირდები ხოლმე სულ დიახ მე თვითონ ისეთ რამეს არ ვიქადაგებ სას არ ვაკეთებ გიორგი რა ეხა დაიწყეთ მამა თქვენც არ ეხა პატარა მოდელი რო იყავით 15 წლის წინ არ გაკეთებ ახლა ვარ დიდი მოდელი გიორგი ახლა არა ანუ ცლოვანები არა არ გაიგე შესაძლოა კარგად ვიყავ გადაცემა და ახლა იქ დგა აღრიჭოთ და ეშმაკი იქიდან ენას ვიყო გაგდებ გაგდებ რაღაცა იქიდან მოგაწოდა აზრი და არ დანებდე გიორგი და პიჯორი გადაეცერე და უცად როგორი დაგეშილია იმაზე ახლა არც ეს არც ახლა ვარ მოიშონა ხოდა იმენად გულდაწყვეტილები დავშორდით მე და შენ წინა გადაცემაში რომ არ მინდა ესე მოხდეს კიდე და რომ გაგეტარებინათ მაგრამ ეხლა როგორ იმას დავდით რა ხდება გერგი მოვა ჩამოგიჯდება და გეუბნები ეს რა გითხრა ესე უთხარი და შენ გუნდა ეგაზრე შენ მოხდეს და ხო ხდები არა ეს ხო იცი როგორი მხდომი ქვია ძველ ქართულად მაცდური რომ ისეთ რამეს ჩაგაწოთებს ხო რომ შენ გუნდა ეგაზრე შენ მოგივიდა რა მე ხა ისე შემოგვიდა ხო და უყურე გიორგი ასე ვიძახი მესმის რომ ჩვენ ძალიან დაკავებულები ვართ მაგრამ მოდი რა 80% მრევლისთვის და 20% შენ მეუღლესაც მიაქციე ყურადღება შენ შვილესაც მოდი საღამოთი კითხე აბა შვილო დღეს ან ლოცვა წაიკითხე ან სად დადიხარ მეცადინეობ ან როგორ არის ხო ჩვენ ღმერთი მოკითხავს ამას და შეიძლება ვეთქვი იცი მაგ უფალო მე გადაყოლილი ვიყავი მრევლზე და ჩემი შვილები კიდე ქუჩაში დარჩნენ ხო ძალიან გვეშლება ხშირად ჩვენ გიორგი მე კი არ განვიკითხავ სხვა მე ანგელოზე ჩულებია ჩემი შულები ხლა არ არიან ცუდები მაგრამ ეკლესიურები არ არიან და ძალიან გულიმწყდება თუმცა ვიცი რომ დღეს თუ ხვალე ისინი აუცილებლად დაიწყებენ ეკლესიურ ცხოვრებას რა და ვისაბრალთ მამა ამას აი ხშირად იმიტომ რომ ყველა სეგრეტის აი ჩემ მეგობარი მოდელი მეუნება რა მივდივარო და ბანკირი მევახშის შვილი უფრო კარგი ეკლესიურად იქ მეკცევა და იქცევაო ვიდრე ჩემი შვილიო რომელიც არის მოდელი აი ბანკირის ვიღაცის სახში მივედიო მევახშისო იმის შვილი უფრო კარგად იქცეოდაო მოდელთანო რა აი რისი ბრალია ნუ ხო არის თავისი მაგრამ უყურე გიორგი იცი რისი ბრალია მე შეიძლება მეშლება მაგრამ ასე ვფიქრო ესეთი აზრი მომივიდა ახლა რომ ჩვენ თითქოს უკვე დარწმუნებულები ვართ რომ მე დეკანოზი ვარ გამშენებული ჯვარი მიტრა წინამძღვარი და თავისთავად ყველაფერი კარგად იქნება ის მევახშეროა ქურც არ უნდა რომ შვილი ქურდი გამოუვიდეს მევახშეს არ უნდა რომ შვილი მევახშე გამოუვიდეს და 24 საათი ფიქრობს რომ აი კაი სკოლაში მიიყვანოს თვითონ არ არის ეკლესიური მაგრამ რელიგიურ სკოლაში მიყავს ითხოს შვილის გარო მიდი ელოცე შვილო მიდი ის და ჩვენ გონდა ეს ავტომატურად მოხდება გიორგი გამეგე რომ მე დეკანოზი ვარ წინამძღვარი ვარ და ავტომატურად ჩემი შვილებიც მორწმუნეები იქნებიან და აქ ხდება ცნობილება უკვე და აი აქ გვეშლება გიორგი და ის ძალიან კარგად იცის რომ მე ვახშია და ცუდი კაცია და ფიქრობს რომ თავის ფიქრობს რომ იქნება მე თუ
ვიღუპები, იქნება შვილი მაინც დავაყენო სტორ გზაზე. ხო იცი ძალიან კარგად, რომ ძალიან ცნობილმა ქურდებმა თავიანთი შვილები, ქურდები არა ქურდება დატოვეს, რომ არ უნდათ, რომ ქურდები გამოსულიყვნენ, ხო? იგივე მე ვახშებ და ის, რომ იმან იცის ძალიან კარგად, რომ ეს გზა ტაზრამდე არ მიიყვანს. და ჩვენ გონია უძლებს, მე მგონია უბრალოდ არ ვიცი სხვას როგორ გონია, რომ ჩვენი შვილები ახან ჩემი შვილები არიან, იმიტომ რომ მე სასულიერო პირი ვარ, ავტომატურად კარგები იქნება? არ არის, აი ეს გვეშლება გიორგი და მიშვებულები არიან ისინი, ცოტა დაუმსახურებელმა მამაო შვილია და ხო ხდები და აი ამ დაუმსახურებელმა ქება დიდება. აი ტაზარში მოვიდა, თქვა ჩემი პატარა ბავშვი. იქ ტაზარში ბევრი პატარა ბავშვია ჩემ შვილზე ლამაზი, მაგრამ რახან მამაოს შვილია და ასდევს ყველა და თანხა ჩუქნიან, აჰა ფული შვილო, აჰა და ეს ბავშვი როგორია? თამამდება. და სტიქარიაცვია. ხო იცი რომ მე კატეგორიული წინა უნდა გივარ პატარა ბავშვების სტიქრის ჩასმის. თან თუ მამაოს ახლობელია და რაღაც. მაშინ სხვასაც ჩავაცოთ, ხო? აი ეს პრივილეგირებულება, გიორგი, უყავს ბავშვს. ბავშვი, კაცო, ბავშვობიდან გალობდა სტიქაროსთან იყო და სად არის და ციხეშია. რაღაცა ისეთი ლიბერალებშია. ხო, ირჩის წევრი ან რაღაცა. ადრინდელი უდლები, შვილები რევოლუციონერები გამოდიოდნენ, გიორგი. ხო. ფილიპე მახარაძე სახლმუზეუმში შევდიან, ათვარიერებენ და ნახეს, რომ მამამისი ყოფილა უდელი თურმე. ხო და ესო დაიბადაო, გაუნათლებელი, რა გაუნათლებელი, მამამისი ოქროს თუმნიანებს იხდიდა, რომ ფილიპე მახარაძე წასულიყო ევროპაში და მიიღო განათლება და ჩამოვიდა იქ და რევოლუციონერი მერე გამე. უდლის შვილი, ვისა ჰქონდა გიორგი საშუალება, რომ შვილი გაეგზავნა ევროპაში სასწავლებლად, ხო? და აი ამ უდლის შვილი, რომელიც კაპიკაპიკს აგროვებდა და ავტორიტეტი იყო, შვილი გაუშვა და გაუშვა და ჩამოვიდა რევოლუცია და უბედურება. რაღაცა გავს, იგივე ხდება ხშირად. შეიძლება მომო დიდი ადამიანების შვილები ირგვლივ ყოფენ ათესაო და რაღაცა ხშირ შემთხვევაში არ ამართლებს ხოლმე და ხდება ხოლმე, აი მისულა რა, ეხა არ მინდა თქვა რა, ვიღაცა მაგალითად ძალიან დიდი თანამ, აი ირგვლივ ისეთები ყავს, რომ აი მალავს, ცხვენია. აი ნახეთ მომო, ხშირად ხდება ხოლმე და ეს ტვირთი ხო არ არის იმისა, რო შენ დამდაბლდე мамаო. აი იცი რა არის, აი რო გახედავ ეხლა და ისა რა ქვია, რაღაცენით ხო ხდები ისეთი ადა, აი ვეღარა ხარ ისეთი ამაკი, ხო ხდები? აი ძალიან მაგარი ადამიანი. აქაც ის დაშოკას ვარხედავ გიორგი, რომ გამოგაფხიზლოს ღმერთმა, გამოგაფხიზლოს, რომ мамаო გეშლება რაღაცეები. მოდი რა, კურნალო გამფრიკაში რომ მიდიხარ საქადაგებლად აფრიკაში. სახში გაქვს აფრიკა. თქვენ რა სასწავლად იცით თქმას? სახში გაქვს, მე შემოგუნდილი ხო არა? ისე ჯობია რომ მოწინააღმდეგე ვიყო ხოლმე, ვაფშე ვცხრილავთ აქე ნახავთ. ჯობია რომ мамаო მოწინააღმდეგე ვიყო. ის დაგდ ერთმანეთს აიჩინე. ვერ შეირგე დღევანდელი ის ვიდე. მარხვაში ჯუბი არ შეიძლება. ხო მარ. გიორგი უყურე, ყველა დაცემა და შეცდომა არის ჩვენი სწავლა, ხო? აი ამას უნდა მოbrunდეო და თქვა, ჩემი შვილი ცუდი კი არ არის, მე ვერ დავიცავი ეშმაკის კლანჭებისგან. და მამხილა ღმერთმა ამით, რომ ჩვენი სინდაბლის ხო კარგი სხვებს რო ამბიონი და უხეშად ველაპარაკებოდი და აი თქვენ ტარტაროზებოდა თქვენ ესეთებოდა სახში გაქვთ მოუწესრიგებელი სიტუაცია, ამიტომ გინება კი არ უნდა დაიწყო და სასტაკეთლებაში კი არ უნდა ჩავარდე, უნდა მობრუნდე აქეთ და მიხედო აფრიკაზე მოხედი. მე ჩემ თავზე ვსაუბრო გიორგი, მე ბევრი ამე შევცვალე ბოლო დროს და ბევრი რაღაც კარგი ხდება ჩემ ცხოვრებაში, შეიძლება ბევრს ეს არ შეამონოს, მაგრამ მე მიხარია და მინდა რომ ყოველას ვახარო, მინდა რომ ყველა მოზღარმა ესე გააკეთოს, რომ ფოფოდია გვერდშია დღეს, შვილები იყვნენ განათლებულები, ნასწავლები და ღდელს სახში კონდეს 64 და არა ჯოჯოხეთი. გამიგეთ? და თუ ღდელს სახში 64 ექნება, იქნება ძალიან კარგი ღდელი. ისე мамаო ნახეთ, აი ეკლესიური ღდლიშვილი შემხედრია მაგალითად. ეკლესიური ღდლიშვილი კარგია. ეკლესიური ღდლიშვილი. არა, შე რაღაც გელოდება მე მგონი კარგია. ღდლიშვილი შემხედრია. არა ეკლესიური ღდლების არსებობა, ეგ. ეკლესიური ღდლი. ხოდა, იცით როგორ, აი ღდლიშვილი შეიძლება შემხედრია გაჭირვებაში, იმაში და ძალიან ბევრს მაგრა უჭერთ, мамаო, ვიღაცებს გონიათ რომ რაღაცა დახენილი ცხოვრება, აი მართლა უფლის წინაშე ამბობ და ყველაფერს ფიცავ, რომ
რო რეგიონებში მithumet ეს ძალიან უჭირს სასულიერო პირების ოჯახებს რა და აი მადლობა ღმერთს რო აი ამ ეპარქიას ყავს სიტყვაზე ჩვენი პატრიარქი და ბევრი ისეთი ადამიანი რომელიც გალაქსია დალხინებული ცხოვრება ხო ბევრი არ არის უბრალოდ ყვირიან ვისაც შედარებით უფრო შეიძლება რაღაცნაირად ჩანდნენ უბრალოდ თორე ძალიან ბევრს უჭირს იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ კაი მღვდელი იყო და არ გიჭირდეს იცი რატო რომ აუცილებლად კაი მღვდელი არის გამცემი მამა გამორიცხული, აი როგ არ უნდა დაიტო, ჯიბეში მოვიდა, მიაწოდა, მოვიდა იქ კორშნანტელი თუ ის არის, ხო კონვერტი რო ეჭი ეგრევე რო აწოდებდა. ხო, კორშნანტელი ხო არა ხარ? ხო, მაგრამ უნდა იყო მისაბაძე ქრისტეს ბაძავენ და მაგას სულ არ უნდა გასცე, რაღაცა უნდა ოჯახისა დაიტო და არა, კი, მაგრამ ნახეთ, არა, იმასო გასცემ შენ ოჯახს აუცილებლად, აი მარტო ის მეტი აღარ დაწე. ხო და არის ხოლმე მამაო, შეიძლება მამაო იყოს საპყრობილეში და მაგარი კაცი იყოს. კი ბატონო. და ძალიან ეკლესიურიც იყოს და ძალიან მაგარი გაგების, იმიტომ რომ ციხეებში ზუსტად ვიცი რომ ძალიან მაგარი ბიჭებიზია. ბევრი ეს არ პირიქით ის არის, რა ქვია, მე არ ვიცი ვისაშინებენ იმიტომ რომ მონასტერებით არის ბევრი ციხე. ხო, და შეიძლება გარეთ იყოს და ოქსფორდში სწავლობდეს მამაო და იყოს არა ადამიანი, რა და აი ეს უნდა ამაქცევარი და საშინელება. დიახ, აი იცი რა უნდა ვიცოდეთ მამაო, ადამიანი პატიმრობიდა რომ გამოდის და რაღაცა, ყოველას უყურო მე როგორც პატიმარს კი არ უნდა უყურო. ის ოქსფორდიდან რომ ჩამოდის, იმას კარგად რო ზუსტად ის გუპავს და დღეს რა ხდება? მაგას ამეუბნები? არა, თქვენ კი არა, საერთოდ ვამბობ, ხო ხდებით, ანუ ის გაგება გუპავს და 100%-იანი. აი, რატომ მოვდივარ შენთან, რომ დიაგნოზი დასვი 100%-იანი. ბევრმა ეს არის. ხო ხდებით, მაგრამ ცი მაგისი შვილი ციხეში იყო და შენი შვილი რო ციხეში არ არის და ღამის კლუბებში რო დადის, ეგ არის კარგი? ან რაღაცა ისე რო ქვია, ის რო დამთავრდა, ხო? და დაბოლილი როა, სხვა და ჩაკონტული როა და ის იქ გამოსწორდა, ლოცვა ისწავლა, ღმერთი იპოვნა. აი ოჩა გიორგი მადლობა რომ ეხლა ეს ამაზე რომ მე დამეწყო საუბარი იტყოდნენ რომ თავის იმაზე დაიწყო საუბარი და ის ციხე დღეს ის ციხე აღარ არის გიორგი და ძალიან ბევრმა პატიმარმა იპოვნა ქრისტე ციხეში და გამოდიშიდან ადამიანი შენ თავს ცნობ ანუ გაჭიროებაში ფაქტიურად ასვამ ციხე არის ტკივილი და გასაჭირი იმიტომ რომ ყველა ადამიანი თავისუფალია და უბრალოდ ნუ აიზულებთ ქრისტეს რომ მაინც ამაინც ციხეში ნახოს ჩვენი შვილი არა არჯობია რომ კარგ მდგომარეობაში ნახოს და შვიდა და წნარად და განსაცდელით რომ ვაიძულებთ ღმერთს რომ შემოვიდეს ჩვენ სახლში თვითონ ღმერთს არ უნდა რომ განსაცდელით როგორ დავიზღვიოთ მამაო თავი მაპატიეთ აი ბოდიში თავი ბოლო 5 წუთი და როგორ დავიზღვიოთ თავი იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მამაო ტკივილის მერე მოდის ეკლესიაში ტკივილის მერე იწყებს მარხვას როგორ გიორგი და კარგი ცხენი ხო მათ რაღაც არ იყავს არა და ცნებების დაცვით აღსარებით ზიარებით მარხვის შენახვით იცი რა, მაინც მოგვიწევს მარხვის შენახვა. ეგ იმს რო არ უჯერებ და არ მიდიხარ, არ მიხედი და არ უსმენ, მაინც მოგიწევს. კოლოფზე გიწერია დიდი ასოებით, ხო? კლავს. ერთი სასულიერო პირი ჩაუჯდა, გაუჩერა კარგმა ადამიანმა და დახედა სამბაკოს კოლოფი და შვილო, თავის მოკლას აპირებო და შეაჩერა მაგან. რას ამო მამა, რა თავის მოკლო? აბა ეს რა არისო? ეგრევე იმოქმედა. აიღო და გადააგდო მაშინვე, ხო? ადამიანს უნდა უთხრა რომ შენ თუ ასე ცხოვრებას გააგრძელებ, დაიღუპები რა და მოდი ეხლავე დაიწყე თორე სამანტყოფოში გინდა რომ გაზია რომ მაინც და მაინც კაცო ციხეში გინდა რომ გაზია რომ მაინც და მაინც აი რა გადგინდა შვილო ხო იცი რომ თუ გააგრძელებ ლოთობას თუ გააგრძელებ თამბაქოს მოწევას ფილტვები დაგიავადდება ღვიძლი დაგიავადდება და ეგ უყურე აი ყველაფერს ცოდვას რო ეძახიან ცოდვა კი არა უგუნურება კაცო თვითკვლელობა კაცო ცოდვა სხვა რამეა გიორგი მამაო სიგარეტის მოწევა ცოდვა კი იდიოტობა თავის მოკლა რა პირდაპირ გიწერია კოლოფს ეხლა ზეხვზე რო ეწეროს რო არ შეჭამოთო ძველია ხო მოიწამლები რო ისრი ხო ესე მოიწამლები შეიძლება რაღაც გაწყინოს მაგრამ კლავსო დიდი ასობით აზერია ეხლა უკვე კლავსო რა ხო და მე რა იცი მამაო ცოდვა კი არა თვითკვლელობა კაცო ცოდვა კიდე სხვა რამეა რა ცოდვა შეიძლება კიდე გამოასწორო და დადგე გზაზე აცდენილიო ხარ გზას მაგრამ ამას რო აკეთებ შვილო მოკვდები რა მოკვდები არ გიჟია ჯამრთელად იყო იმარხულო იوارჯიშო ცოტა ჭამო სანამ დიაბეტი დაგემართება ხო და მერე დაემართება და აუ მამაო ვეღარ მოვდივარ იცი რა აი მინდა რომ მოვიდე მაგრამ აუ ვერ მოვდივარ რა ვეღარ მოვდივარ ვერავს უნთქავ ვერ დავდივარ თვითკვლელი ხარ შვილო თვითკვლელი ხარ და მოდი რა ჩემოძირფასებო სანამ კარგად ავარდ ვიმარხულოთ ვილოცოთ ვეზიაროთ ერთმანეთი გვიყვარდეს ნუ რა ვიქნები დაბოღმილები შურიანები ბოღმები
ლობიოზე და რძეზე კი უნდა გავამახვილოთ ყურადღებას, ჩვენ სიტყვებზე გავამახვილოთ, რას უყურებ, რას უსმენ, რაზე ვსაუბრობ, ამაზე ვისაუბრო, ჩემო გიორგი. აი ნახე რა კარგია, მარხო შემირიგდი და დღეს არ გვიჩხუბია, ხო? ისე ერთი ორი წამოსაკიტი კი ჰქონდათ, კაი მამა. რო გავათ მე ვიჩხუბოთ. არა, მე გეტყვია, წამოსაკიტი ჰქონდა იქ ჩიპებზე და რაღაცებზე, მე გავატარე რა. მე მიხვდე რომ აი წამოიწია და აი ის იყო რაღაცა ხელწაჭიდი. არა, ჩვენ მამაო, თქვენ გიხდება ძალიან, მაგრამ გიხდებათ, იმიტომ რომ თქვენი გულახდილობა და მე ის იხსნა. მაგალით მოიყარა და ჩიპები ხო ვიტყვი, ამ ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ. აი ჩემთან სანამ მოხვიდოდით მამაო, აი 12 სად 10 წლის წინ მოვძანდი ჩემ პარაკლის ვიხდი ხოლმე ჯაი, შვიდობის პარაკლის და მე მოვდივარ. ხო და ნახეთ მამაო, 10 წლის წინ მოვძანდი ჩემთან. როგორი გულახ ტილი და როგორი სუფთა ხართ ეხლა და 10 წლის უკან თქვენი ეთერები ნახეთ. აი დედას გეფცები. ნახეთ და მადლობა რომ მომწერა. აი რომ ის დაწყობილი ქონდათ რომ იქ ვიღაცა უნდა გაგე რაღაცა და გავიზარდე გიორგი, დიდი მადლობა. არა მამო, აი უბრალოდ აი რატო უხდება თქო ეს ეთერი ამას რა, ყველა მიცის და ყველა მაგას მეუნება მამო. იმ დღეს კარშურიდან გამოდიოდი და ისე რა ქვე ქალბატონი მეუნებოდა, აი ჩემს ძალიან პატივსაცემი ხარ რომ მამო გიორგი რა თქმა უნდა ჩვენი UFC-ს ბზოლა აქვს. ნანახი აქ რო უწევთ და ასო არა, იცით რა თომამო, ის არის ხო, მე ვიცი რომ აი ყველაზე მაგარი არის რაც კი შეიძლება იყოს, რომ შეგნებულ ადამიანსო დაუთმობ, ის მე სახში ხედავს ამ ყველაფერს, ძალიან დიდი ბოდიში მამო, დრო ხო და მე შეიძლება აი კიდე გაგვეპარა დრო ისე ხო, გაგვეპარა სამწუხარო ჩვენ და ბოდიში ვიხდი იქიდან გვიწენ აუცილებლად და თქო გაბრაზებულები არიან ძალიან და ის არის ხო, გემშვიდობებით, გეხვეწებით არჩილი პატარა, თუ შეგიძლიათ მოიხსენიოთ რაღაცა იმაში არის რა ქვია, უძლიერებასა შინა არის ნუგეშელები, მომიკითხე ძალიან უყარხარს უყურებს ნუგეშელები. ნუგეშელებს აუცილებლად დიდი სიყვარული და მადლობა. ემიგრანტები არიან ძიგი. ემიგრანტები და ყველა ის ადამიანი ვინც აი ესე რაღაცნაირად საქართველოსათვის წვალობთ, მართლა რომ, იმიტომ რომ აი მართლა რომ აი როგორია საქართველოსში ხო რაღაცნაირად აი ყველაზე კაი ადამიანები ჩაგრებიან და ეგრე არის სამწუხარო ჩვენ და ბედნიერებას გისურვებ და ყველაფერს კარგს გისურვებ. კარგად ძინავ. მადლობა, მადლობა გიორგი, რა თქმა უნდა, უყვარს და ამ ტელევიზიას და შენ პირადად ასეთი გასავ ხო. ფიდობიანი და კარგი ეთერისთვის. მადლობა რომ ხართ მამაო და აი დიდი დიდი სიამოვნები და დიდი სიხარულით გიწევთ ხოლმე და აი მამო ახალ წამდე შენ პირთ რო კიდე მოხვალთ. ორჯერ მოდით თუ გინდა, პრობლემა არ არის. მე სულ ხვეწები ხოლმე იცოდეთ ისე. თუ კარგად მომექცევი მოვა. კი, მოიქცევი, მაშინ კარგად. კარგად ძანებო, დროებით არჩილი მოიხსენეთ, ეხლა აი ბავშვები დამიცნობ და რაღაცა ოპერაცია გაიქცა, არ არის კარგად ისე და მინდა რომ კარგად იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ თუ მოიხსენით. კარგად ძანებოდით დროებით.